მე გეძახოდი ცხრამთის გადამა ვინ მოგაცდინოთ ეხლანეთ მე მოგიხმობდი მაგრამ ხმა დაბლა ხმა მაღლა როგორ გაგიბედა თორემ სულები მართლაც დაქრია იდუმალი და სრაფი მარხილი გათვით უწვია უფრო ადრია ვის მიაცდინოს ვისი ძახილი თორემ სხვა ბარას დავაბრალო ჩემი ხმა როგორ მოგწდა ნედავი გეძახდი მაგრამ ჩემთვის ხმა დაბლა ხმა მაღლა როგორ გაგიბედავდი მე გეძახოდი ცხრამთის გადახმა ვინ მოგაცდინოთ ეხმანეთ არი მე მოგიხმობდით მაგრამ ხმა დაბლა ხმა მაღლა როგორ გაგიბედავდი თორემ სხვა ბარას დავაბრალო ჩემი ხმა როგორ მოგწდა ნედავი გეძახდი მაგრამ ჩემთვის ხმა დაბლა ხმა მაღლა როგორ გაგიბედა თვით უწყია უფრო ადრია ვის მიაცდინო სვისი ძახილი თორემ სხვა ბარას დავაბრალო ჩემი ხმა როგორ მოგწდა ნედავი მაგრამ ჩემთვის ხმა დაბლა ხმა მაღლა როგორ გაგიბედავდი